რთულია, იცით, მე გუშინაც მქონდა ეთერი და ძალიან აღშფოთებული ვუყურებდი იმასაც, რაც ხდებოდა გუშინ, ვთქვათ, პრეზენტაციაზე, რომელიც ჩვენ ნახეთ. ხომ ჩვენთვის თავი არის, ხო, მიუღებელი. თავი არის, ეხლა ის რომ ჩატარდეს ნორმალური და სამართლიანი არჩევნები და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და თითეული ჩვენგანისთვის. და რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორებისთვისაც, ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ არჩევნებზე ძალიან ბევრია დამოკიდებული შემდგომში როგორ გააგრძელებს ქვეყანა, ვთქვათ, ცხოვრებას. Ratom viqavi gushin aghshpotebuli, aghshpotebuli viqavi, imitom rom tkven ekhad chemze akhalgazda khart ar gemaxsorebat, magra me gamaxsenda SKKP 25 qriloba, es shemoklebit ari sabchota kavshiris kommunisturi partiis 25 qriloba, rodesats generalur mdivans aqvatinebnen mudmivat, ese vtkvat tashit, ogon eseti sikhshirit ara. Comunistepsat 25 qrilobasats namdvilat ese igi gadaustro kartulma utsneba, imito ro me namdvilat chemizlia gitkhrat, ro mik ragatsa fraza, nakhvari gverdi, erti gverdi sheileba tsakitkhuli qopiliqo da mere qopiliqo mkhurvale tashi da ak ese vtkvat batoni bidzinas qoveli frazis shemdeg iqo tashi da ratkma unda aghmashpotebeli iqo tavad formats aghmashpotebeli iqo tavad ese vtkvat is rom artsert sakitkhtan dakavshirebit khelisuflebashi 8 წელი განმავლობაში მყოფმა ძალამ არც ერთ საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული არაფერი არ თქვა. არც შეაჯამა, არც შეაფასა. სათქმელი არ იყო. არაფერი არ აქვს სათქმელი, აბსოლუტურად სათქმელი რაც ჰქონდათ ერთადერთი ეს არის პანდემია. Da pandemia ro ar qopiliqo ra ishvelebo da bidzina ivanishvilis da kartulotsnebas namdvilat ar vitsi. Da ramdan shezleps isargeblos otsneba pandemis fondi. Itsit rashia sakmes ari damokidebuli dividendebi miigo am khelisuflebam. Es ki miigo am khelisuflebam dividendebi iseve rogorc qola khelisuflebam imitom rom pandemiis da aseti gaqiroebis dros avtomaturat adamians maints es vtkvat khelisuflebis imedia ki imitom rom masa aqs garqveuli berketebi magra me vfikrop rom tandatan am pandemiidan gamopkhizleba moxteba chveni mosakhleobis imitom rom ega me zalyan pativsen pir ნულად ბატონ ამირან გამყრელი ძეს, რომელსაც ძალიან დიდი ხანია ვიცნობ, პატივსცემ ბატონ ცერცვაძეს, ბატონ იმნაძეს, მაგრამ მათი იქ დანახვა გუშინ ჩემთვის იყო ძალიან აღმაშფოთებელი. იმიტომ ისინი არ არიან ქართული ოცნების აქტივისტები. ისინი არ არიან პოლიტიკური ლიდერები და ექიმ ეპიდემიოლოგებს არჩევნებამდე 2-3 თვით ადრე არაფერი არ ესაქმებათ მაჟორიტარი დეპუტატების წარდგენაზე. რა საქმე ქონდათ იქა უბრალოდ ამიხსენით? მაგრამ ექიმებს ამოფარებული ხელისუფლება. ექიმებს ამოფარებული ხელისუფლება, როგორც ასე ვთქვათ, ექიმების ხალათსა და კალთას ამოფარებული ხელისუფლება, რომელიც შეეცდება, რომ ეს არჩევნები ჩაატაროს ასე ვთქვათ პანდემიის ქოლგის ქვეშ, მაგრამ ჩვენ მათ ამის უფლება არ უნდა მივცეთ, იმიტომ რომ ეხა ის რომ საქართველოში ნამდვილად წარმატებული იყო ასე ვთქვათ პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლა, ეს პირველ რიგში არის ექიმების დამსახურება და ხელისუფლების იმ დოზით რომ იმდენი ჭკუა ეყოთ რომ ექიმებისთვის დაეჯერებიათ და საერთოდ მოდით ამასაც მივაქციოთ ყურადღება რომ პოსტსაბჭოთა სივრცეზე არ ვიცი ეს რისი ბრალია, ზოგი ამბობს რომ BCG-ს ვაქცინის, ზოგი ამბობს რომ სხვა რამის, მაგრამ პოსტსაბჭოთა სივრცეზე ფაქტია რომ გაცილებით უფრო რბილად წავიდა და მსუბუქად საბედნიეროდ ეს პანდემიის პროცესი ვიდრე დანარჩენ მსოფლიოში. თუმცა რა თქმა უნდა საქართველოში უკეთესი ვითარებაა ბევრად ღვთისწყალობით ვიდრე აზერბაიჯანში, სომხეთში, იგივე რუსეთში და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წარმატებული ხელისუფლება გვყავს. ხელისუფლებამ რომელმაც ვერ შეძლო ვერც ერთი სხვა საკითხის გადაწყვეტა, ვერც ეკონომიკურად ადამიანების გვერდში დადგომა, ვერც მათთვის კომპენსაციების მიცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა მოვისმინეთ ჩვენ მოვისმინეთ, აი გუშინ მართლა გამიჩნდა იმის განცდა, რომ აი პანღურით უნდა გააგდო ეს ხელისუფლება. ძალიან წუხვარ, ძალიან ესე ვთქვათ, გამიფუჭდა სიტყვა პასუხი, როგორც იმერეთში იყვიან, მაგრამ ხო, ნამდვილად ესე ვთქვათ, შეიცვალა. რატომ? იმიტომ რომ ყველა ეთერში, ყველა ინტერვიუში და გუშინდელ გამოსვლებშიც, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, იყო ისევ ლაპარაკი 8 წლის წინანდელ ვითარებაზე, ისევ ლაპარაკი იყო ნაციონალურ მოძრაობაზე, რომ რა ცუდია ნაციონალური მოძრაობა. ესე ვთქვა ეს უბედური 9 წელი და მე მაინტერესებს 8 წლის წინანდელი 9 წელი. ხო, 8 წლის წინანდელი და აი ეს 8 წელი რას აკეთებდა ხელისუფლება? რა გამოასწორა? მისი წარმომადგენლები გამოდიან, გამოვიდა მე მგონი ბატონი ღარიბაშვილი და თქვა რომ ჩვენ ახლა უნდა ავირჩიოთო ბნელ წარსულსა და დღევანდელ ქართულ ოცნებას შორისო. რატომ? რატომ? გუშინდელსა და დღევანდელ დღეს შორის კი არ უნდა აირჩიოს საქართველოს მოსახლეობამ. რაღაცა ხვალის უნდა შევთავაზოთ ჩვენს ოპოზიციამაც და ქართულმა ოცნებამაც. რას